მეორებ, რომ დადებით მოვლენად მიმაჩნია ბატონი ივანიშვილის დაბრუნება პოლიტიკაში, ნუ ის იყო აქამდისაც. Უბრალოდ კიდევ ვიმეორებ, რომ უშუალოდ იღებს ის პასუხისმგებლობას პარტიულ სტრუქტურებს, რომლებშიც არის სრული ქაოსი, შეიძლება ზოგიერთ რეგიონში მაინც, სადაც მე ვიცი. აქედან გამომდინარე, მე კიდევ უფრო შორს სავალ ადრეს განოცხადე და ახლა გავიმეორებ, რომ ალბათ უკეთესი იქნება, თუ ის თვითონვე იყრის კენჭს საპრეზიდენტო არჩევნებში და მთლიანად აიღებს პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ მაინც მას ეკისრება, სადაც არ უნდა იყოს ის, ვიდრე ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. აქედან გამომდინარე, მე არ მგონია, რომ მას ამის სურვილი ქონდეს, მაგრამ მე მოუწოდებ და ეს იქნება, რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში უახლოეს მომავალში კარგი სტაბილურობის. დიდი მადლობა, ბატონ გუბას, თუ გიქსურთ რაიმე რეპლიკა.